ყველაფრის მიუხედავად, აი მაშინ მართლა ხელი არის ჩასაქნევი. აი ეს კანონი რო არ გავიდეს, იმედი არსებობს, მაგრამ თუ კიდევ მიღებული იქნება, ისეთ სტრაფი მაგ ხელი ამ დაბლოკოებში ვერ აგიხწერთ, კაი სკოლა მაგ გავლილი. მიფაბლოკავ ყველას. გავფილტრა და გაიფილტრება. აჰა, აი ბლოკ. TikTok-ი მადლობას გადამიხდის. All accounts. TikTok-ზე ამდენ დროს რატო ხარჯავ ტვიტერში, ხომ ილუზია არია. შემეგონი კაიფში ხარ და ვერ ხვდები. ჩამოიყვანენ ამ ერთი ფეხი რო აქვთ იქით ეგეთ საქციაზე ხო? ანუ ყველაფერი მობილიზებული აქვთ ხალხო. ანუ ყავი აკაუნტები. ისინი აი საღო ჩვენი გადასახადები სად მიდის? რო აი ვიღაცები ლაივ შემომივარდნენ და რაღაც სიროფები მიწერონ. რეალურად ერთს აქვს 5 კვერტი, ერთს 5 კვერტი არა, 50 კვერტი აქვს. რაეთი მიზის ახალი გავთქმის შემდეგ ბლოკა. So easy. Easy შმიზი. თან ანუ ზივარ და მეც ისე ბლოკავ. ძალიან კარგად ფილტრავ. მიდით, მიდით დაწერეთ ასეთ ფიქრო. აი ეს ყალბი აკაუნტები ბლოკ, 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 ბლოკ. სადაც ფოტოშოპებით აყალბებენ აქციას და ტესტებს, აქაც შემოვლენ. აი საბოლოო ჯამში ყველაზე მეტად გაუბედურებული ისევ ხალხი რჩება. ჭკვიანი. აი ეს ხელს იქნევს. მიდის უცხოეთში. აი ესე. აი ეს ხელს იქნევს. მიდის უცხოეთში, სადაც ყველაფერი რიგზეა. ექიმთან მისვლისთვის არ ჭირდება 100,000 ლარი.
სახელმწიფო კი ფინანსებს. ბავშვი არ გიკვდება შიმშილით. ვიპო ძალიან ცუდია. ჩემი კლასელების ჯგუფელების 70% უკვე ემიგრაციაში წავიდა 24 სვარო. ტვინების გადინება არის ეს, რატო, რის გამო? აწყობთ, რა სჭირდებათ ჭკვიანი გიორგი, განათლებული აზრის დამფიქსირებელი მარიამი, როცა ყავთ ელგუჯა. ესეთი რო დადის. რომელსაც დაატრიალებენ რა კანონებსაც უნდა ელგუჯა, რა კანონებსაც უნდა მიახებინებს. რა თუნდაც ტვინიანი მარიამი და ტვინიანი გიორგი. მე არ ფიქრობ ძალიან კარგი თმა მოგს. კერძ ზედმეტის კანის მოშორება რა თქმა უნდა შეგიძლიათ, ეს არის კერძის აწევა, რომელსაც მე უკეთებენ იმპლანტებს და მკერდს ლამაზ ფორმას აძლევენ. GlobeMed Trust მიწერთ, მიგორბო, ვისაც ოპერაციები გაინტერესებს. გამოუჩებელი საერთოდ არ გამომიყენები მეოთხე დღის მერე. ხალხო, კიდე ერთი უკიდურესობა საქართველოში. ოპერაციების მერე 10 წამალს გინიშნავენ. სადღაც ალბათ 1000 ლარს ხარჯავ რა, 10 წამალს. და კტენი თურქეთში ამხელა ოპერაცია, ამხელა დიდი ოპერაციები გავიკეთე, ხო? ანუ აბდომინოპლასტიკა და მკერდის აწევა, იმიტომ რომ ნუ ბარიატრიული, პოსტბარიატრიული პაციენტი ვარ და ყველას უწევს სამწუხარო და ეს. ერთი ანტიბიოტიკი მომცეს მხოლოდ. ერთი ანტიბიოტიკი. მაგაში ფული არ გადამიხადია. სიმსუქნის გამო პირაჩი კომპლექსები მაქვს, რას მირჩევ? დაიკელი.